ქალაქ ზუგდიდის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მუსიკალური ბენდი ზუგდიდი ფესტივალ კონკურსზე ოქროს ვარსკვლავი 2014 ერთადერთი უმაღლესი ჯილდოს გრან-პრის მფლობელი გახდა, როგორც საუკეთესო საბავშვო ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი. ამ გამარჯვებით ანსამბლმა მოიპოვა 21-31 აგვისტოს ბულგარეთის ქალაქ ვარნაში მე-11 საერთაშორისო ფესტივალ კონკურსზე სლავიანსკი ვენეცში მონაწილეობის უფლება, სადაც ჟიურის რჩეულის პრიზი და პირველი ადგილი დაიმსახურა. ანსამბლს მშობლიურ ქალაქში გულშემატკივრები ასე დახვდნენ. მიყვარს მთელი ეს ჩემი ანსამბლი, მიყვარს ჩემი სამაყო ჯგუფი, ულოცავ ქალაქს, ულოცავ მშობლებს. ბულგარეთში ავიღეთ პირველი ადგილი, გახვდით ჟიურის რჩეული და ძალიან მიხარია ეს. გილოცავთ ყველას, ჩვენ მეგობრებს გამარჯვებას. ანსამბლი ზუგდიდი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ბაზაზე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ 2009 წლის ივლისში შეიქმნა და მას დაარსებიდან დღემდე ზურაბ კანკია და ოპერატორი გოდერძი წიწავა ხელმძღვანელობენ. მაშინ ანსამბლისთვის აპარატურა და საჭირო ინვენტარი მთლიანად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ შეიძინა. ბენდი წარმატებით მოღვაწეობს და გამარჯვებებსაც აღწევს. სხვადასხვა დროს ანსამბლი რამდენიმე კონკურსის გამარჯვებული გახდა. ბენდში სულ 16 მოსწავლე ირიცხება. ანსამბლმა 2015 წელს სპორტულ ოლიმპიადაში მონაწილეობის უფლებაც მოიპოვა. ბულგარეთში გამართულ საერთაშორისო ფესტივალზე სულ 13 ქვეყანა მონაწილეობდა. შემოქმედებით კოლექტივებს შორის ზუგდიდი საუკეთესო აღმოჩნდა.